ჩვენი პასუხი პირველ შეკითხვაზე დაიწყეთ ასე, რომ ყველაფერი ტყუილი იყო, რაც თამთა თოდაძემ თქვაო. შეგიძლიათ გვითხრათ რა მოხდა მაშინ იქ თქვენს სამუშაო ოფისში? თამთა თოდაძე დეტალურად აღწერს ყველაფერს, დეტალურად ყოველ წუთს. ეს არის ის, რაც ჩვენ ვიცით მისგან. გვითხარით ახლა თქვენ რა მოხდა თქვენს ოფისში? ძალიან სიღრმეში გინდათ რომ შემიყვანოთ, რა თქმა უნდა ინტერესი დიდია, მაგრამ ეს გამოვა ისეთი ნათქვამი, რომელიც დაუმთავრებელი იქნება. ამიტომ მე ძალიან გთხოვთ, ბატონო ვახო, ძირითადად მე მოგახსენებთ აი მონახას, რაც მოხდა იქა, იმიტომ ამისთვის მე მელოდება წინ მომისმინეთ უკაცრავად. ძალიან დიდი ბოდიში ჩემს საზოგადოებას უხდი კიდევ ბოდიში, რომ მე ასეთ მდგომარეობაში ვარ, მაგრამ ჩემი ბრალი ნამდვილად არ არის და გამოდის ის, რომ დაუმთავრებელი იქნება ეს ყველაფერი და ამიტომ აზრს დაკარგავს. ძალიან მალე იქნება სასამართლო პროცესები და აი ყველაფერი გაირკვევა. მართალ და მტყუას ხო სასამართლო არ ყვევს, არა, ყველას რო კითხოთ მართალია. მე გეუბნებით, შეთხზულია ეს ყველაფერი, სპეციალურად არის მიმართული დისკრედიტაციისკენ, სახელის გაფუჭებისკენ. მე თუ ავტორიტეტი გამიფუჭდება და მე თუ სახელი გამიფუჭდება, რა თქმა უნდა მიადგება ზიანი ამით პოლიტიკურ პარტიასაც და ასე შემდეგ. ამიტომ მიმიხვდება მე ჩემი მაყურებელი, ვინც მიცნობს, ვინც არ მიცნობს, ჩემ ბუნებას ვინც იცნობს, ჩემს ადამიანობას ვინც იცნობს, რაშია იცით საქმე. მე როცა ფიქრის საშუალება მაქვს, სამწუხაროდ ხშირად წამლებს დამამშვიდებლებს, იმიტომ რომ ძალიან ემოციურად განვიცდი ამ ყველაფერს და ვინც მიცნობს, მე ყველა მიხვდება მე, რომ მე 54 წელი ვემსახურე იმას, რომ ვინმე საყვედური არ ეთქვა და მე იმხელა ბრალდების წინაშე ვარ, რომ ეს ჩემთვის არის საშინელება. ამიტომ ბატონო ილია, გაუმკლავდები ექიმების დახმარებით, მე მოძლიერდები, მე ავდგები, დავდგები ფეხზე და მე ამას გაუმკლავდები. მესმის, მაგრამ